იო, კამერა ჩართული არის. მეორეა გენერატორი ჩემი. იო, მეორე ჩაბი. ჩაუყფინო. ხო, საპარაკო, ხო? კი, კი. ხელი ხელი აგი გაუღარე. ვისაით? ე, ვეით. ეს ქართული არა იცი. აა, ქართულიო. ხელი მოგიდე. მოგიდეთ ეს. იო, გადა. უნდა გაიქცე. კარგია, ბრატ. მაგარად. მაგარად. და კამერა ჩართულია. წავედით. აი წელი ბოდი, ეს ისა. მიჩიკა გავა. ერთი ვერდა სამ. წავედით. წამოდგა. კარგია. წავედით. გიდი. ჩეიქ როგორ არის, ცი? გემზე არის მაგრამ და ჩვენ ისე არის. აჰა. ოღონდ ასე მაგარი არა, რა და ცოტა ის ისე არის.
გემრი რათაც დავჯექით. აია. ხოდე. ჩიშოთ, ერთად ესნი